Sagamam Shudobisat, Quenogrept Chronicas, Chris Nahavarzest, Udiashilik at Uriashuli Mushops. Rustavis Mosaklobis, Didinazili Bolram, Denimedrias, Smelitz, Liscaresia. Problema Milebis Garin Mangamoitria. Rustavis Meris, Lisha Perhabit, Mito de Bissak, it hit Tainteresta. Tavichikia Mosaklobis, Hovnas Gamo, Maura, Ola Problem Rubani, Ida Moina Huda Vitarebas at Gilzagaitno. Kalkis Merma Compania, Rustavis Kals, Problem is Troll, Lodga Dajerskan, Moto, the Agnishnerum. Processes Mimdinerobas controls Pira that Gautos. Temis Detalebzer, Rusudango Golazagiambot. Ძლიერი ყინვის გამო რუსთავის მოსახლეობა სასმელი წყალი მილების გაყინვის გამო შეფერხებით მიეწოდება. Მოქალაქეები ადგილობრივ ხელისუფლებას პრობლემის მოგვარების თხოვნით მიმართავენ. Გასული დღეღამის განმავლობაში მერიის ცხელხაზე 100 მეტი ზარი დაფიქსირდა. ქალაქის ერთ-ერთი ყველაზე პრობლემური უბანი თოდრიის ქუჩაა. Საცხოვრებელი კორპუსების თითქმის ყველა სადარბაზოში სასმელი წყლის მილები გაყინულია. Მოსახლეობა პრობლემის მოგვარებას საკუთარი ძალებით შეეცადა, თუმცა უშედეგოდ. Პირველი ძლიერ ყინვაზე გაიყინა წყალი და მიმართვით მეუმართეთ კომპანიას. Მაგრამ ქალაქში პერუგან არის გაყინულიო და ალბათ მოგვიწევს რიგი. Ჩემი თვეცადე, მაგრამ არ გამოვიდა რაფერი. Გადასახსნელია მილები და ისე არის გასათბობი. Არ არის წყალი, უბრალოდ ჩვენ არც ვიყავით სახში რო ღია დამეტოებინა ონკანი და რომ მოვედი ცოჩკები ხო გარეთ არის წყლისიდან იქნა შემომავალშია ისა დავაცხით დუღარეთ დავაცხით ფენით ჩავთეთ ის მაგრამ არაფერი ის არ გაქნა არ გადნო და აგერ დედია ყველგან ახლა კიღე აქვს მაგრამ არ მოდის წვეთი არც აქ და არც აბაზანაში ქალაქის მერი ცხელხაზე შესული ყველა შეტყობინებით პირადად დაინტერესდა. დავით ჯიქიამ რუსთავის წყალ შეფერხების აღმოფხვრისთვის საჭირო ღონისძიებების დროულად ჩატარებისკენ მოუწოდა. Ყველაზე პრობლემურ კორპუსებში არსებული ვითარება კი ადგილზე დაათვალიერა. დავით ჯიქია მეოცე მიკრორაიონის ნომერ 7-ში მცხოვრე ფეიქრიშვილების ოჯახში მივიდა. Აღნიშნული კორპუსის მოსახლეობა უკვე რამდენიმე დღის განმავლობაში სასმელი წყლის გარეშეა. Დღეს მთელი დღის განმავლობაში მერიის ხალხაზე შემოდის ზარები, ანუ არის გაყინული კორპუსები, მილები. Ანუ გამოვიდეთ ხა ვათვარიელებთ 101 მისამართი იყო, ამ 101 მისამართიდან ფაქტიურად ყველა მისამართი არის ისეთი მისამართი, სადაც წყალი გაიყინა, სადაც შარშან წინ მოხდა მილების გამო გამოტანა გარეთ. Ანუ ფაქტიურად გარეთ გამოტანა მილები ის გამოიწვია, რომ დაბალმა ტემპერატურამ მილები გაყინა და წყალი გაიყინა ფაქტიურად. Არაფერი ხა ერთ-ერთი სიტუაცია ის არის, რომ კეთილი უნდა ინებოს რუსთავის წყალმა, როგორც დაიწყო ამ პროექტის განხორციელება, წარმატებული იყო ეს პროექტი, წარუმატებელი თვითონ უნდა გადაწყვიტონ, მაგრამ პასუხისგებლობა მათია და კეთილი ინებონ, მათ და დადგნენ. Ორი ჯგუფი მუშაობს თუ სამი, თუ დასამატებელია, ორიც დაამატონ, სამიც დაამატონ და ამ ხალხს პრობლემა არ უნდა ქონდეს. Მათი ვალდებულება არის მოსახლეობა წყალი მიეწოდებოდეს. Ეს ვალდებულება მათ უნდა შეასრულონ და მე დღეს ამ საკითხთან დაკავშირებით საკმაოდ კაცად მექნება საუბარი მათ ხელმძღვანელობასთან. Სასმელი წყლის მიწოდებასა და კორპუსების სადარბაზოებში არსებული მილების საკითხთან დაკავშირებით განცხადება რუსთავის წყალში გაკეთდა. Დირექტორის მოადგილე სერგო ბაღდასაროვი აცხადებს, რომ პრობლემის აღმოსაფრთხოლად სამუშაო ჯგუფები განსაკუთრებულ რეჟიმში მუშაობენ. Ამ ეტაპზე ქალაქს 4 სპეციალური ჯგუფი ემსახურება. Ძლიერი ყინვების გამო მოგეხსენებათ ალბათ რომ ასე ძლიერი ყინვა არ გახანი არ ყოფილა რუსთავში. Გაზრდილია ავარიების რაოდენობა როგორც ქუჩაში და სამწუხაროდ გაიყინა მრიცხველზე მომწოდებელი მილები სადარბაზოებში. Ვცდილობთ და გავაგრძელებთ ასევე რომ ეს ყველა დაზიანების ლიკვიდაცია მოხდეს დროულად და ხარისხიანად. Დღეს და გუშინ მუშაობდა 4 ბრიგადა, თუ საჭირო იქნება ბრიგადების რაოდენობა მეტი იქნება, რათა აღმოიფხვრას ახლა შექმნილი სიტუაცია. Კომპანია რუსთავის წყალში გაკეთებული განცხადების თანახმად ქალაქში წყლის მიწოდების საკითხი რამდენიმე დღეში გადაიჭრება. Საჭიროების შემთხვევაში კი დამატებითი ჯგუფების მობილიზება განხორციელდება. Რუსთავის მერი დავით ჯიქია 18 სკოლის პედაგოგებს შეხვდა. Სკოლის სააქტო დარბაზში გამართულ შეხვედრაზე მხარეებმა ქალაქში არსებული პრობლემებისა და მიმდინარე ინფრასტრუქტურული პროექტების შესახებ საუბრეს. Სკოლის პედაგოგებმა დიალოგის რეჟიმში მიმდინარე შეხვედრისას საგანმანათლებლო დაწესებულებების საჭიროებებზე ძიმსჯელეს. Სკოლის პედაგოგებთან შეხვედრას ქალაქის მერი მომავალშიც გეგმავს. 18 სკოლაში გამართულ შეხვედრას ქალაქის მერის მოადგილე ნინო ლომიძე დაესწრო. Იყო როგორც ქალაქის პრობლემებზე, ისე სკოლის პრობლემებზე საუბარიც. Დაგვპირდა ბატონი დავითი რომ გაარკვევს, რამდენად შესაძლებელი არის
ადგილობრივ თვითმართველობა რომ დაგვეხმაროთ და მხოლოდ მე გვეტყვი შეძლებს თუ არა ამ პრობლემების მოგვარებას. ძალიან მნიშვნელოვანია ამ ტიპის შეხვედრები, ამ ტიპის კომუნიკაცია უფრო აახლოვებს ქალაქის მთავრობას თვითონ პედაგოგებთან და ზოგადად თემთან. ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან მე მოხარული ვარ პირადად, რომ ბატონი მერი დაინტერესებულია ჩვენი პრობლემებით, ჩვენი თემის პრობლემებით. ასევე ამ შეხვედრაზე ჩვენ არა მარტო ზოგადად თემის პრობლემებზე ვისაუბრეთ, ვისაუბრეთ შიდა სასკოლო პრობლემებზე. Გარდაბანში დღეს ცხოველთა გრანულირებულ კომბინირებული საკვების მწარმოებელი საწარმო გაიხსნა. საწარმო, სადაც ცხოველთა საკვები გადამუშავდება აზერბაიჯანული ინვესტიციით აშენდა. საზეიმო გახსნას სოფლის მეურნეობის მინისტრი, ქვემო ქართლის გუბერნატორი და გარდაბნის მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელი პირები დაესწრნენ. ცხოველთა საკვების მწარმოებელი საწარმო გარდაბნის მუნიციპალიტეტში დღეს ოფიციალურად გაიხსნა. სოფლის მეურნეობის სამინისტროს მხარდაჭერით განხორციელებული პროექტი ადგილობრივი ფერმერების მიერ წარმოებული პროდუქციის რეალიზაციას შეუწყობს ხელს. საკვები მსხვილფეხა და წრუფეხა პირუტყვისათვის, ასევე ფრინველისა და თევზის საკვებად გამოიყენება. აღნიშნული საკვები ცხოველის პროდუქტიულობის მაჩვენებელს მნიშვნელოვნად გააუმჯობესებს. მინისტრის განმარტებით მსგავს ტიპის საწარმოების გახსნა ქვეყნის მასშტაბით სოფლის მეურნეობის განვითარებას ხელს მნიშვნელოვნად შეუწყობს. გარდაბანში საწარმოს გახსნის აუცილებლობაზე ისაუბრა ქვემო ქართლის გუბერნატორმა გიორგი მღებეშვილმა. მისი თქმით, მსგავსი ტიპის საწარმოების ფუნქციონირება ფერმერთა წარმოებული პროდუქციის რეალიზაციისა და რეგიონში ეკონომიკის განვითარებისთვის მნიშვნელოვან როლს შეასრულებს. სოფლის მეურნეობის განვითარება არის ჩვენი პრიორიტეტული მიმართულება. ჩვენი ის პროექტები, რომლებიც მიმდინარეობს და რომლებიც გვაქვს დაეგმილი, მომართულია სწორედ იმაზე, რომ მოკლე ვადაში მოხდეს ამ დარგის განვითარება და ჩვენ შევძლოთ კონკურენტული ხარისხიანი პროდუქციის წარმოება. ასევე ძალიან დიდია მნიშვნელობა პირდაპირ უცხოური ინვესტიციებისა, რადგანაც ეს არის ზოგადად ქვეყნის ეკონომიკის განვითარებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი და შესაბამისად ეს საწარმო არის ერთ-ერთი მაგალითი იმისა, თუ როგორ ხდება განვითარება დარგის ქვეყანაში. ადგილობრივები არიან დასაქმებულები, პერსპექტივაში არის გათვლები, რომ უფრო გაიზრდება წარმოება და შესაბამისად დასაქმდება კიდე უფრო მეტი ადამიანი და აღნიშნე ერთხელ და კიდე ერთხელ ხაზს გაუსვამ, რომ ეს საწარმო აძლევს საშუალებას ადგილობრივ მაცხოვრებლებს ირიბათ ასაქმებს, ესე ვთქვათ, იმიტომ რომ ადგილზე ნაწარმოებ პროდუქციას იბარებენ. ისე რომ მივესალმებით და სრული მხარდაჭერა იქნება სახელმწიფოს მხრიდან მსგავსი საწარმოების განვითარებისთვის. ახალი საწარმოს ასაშენებლად შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოებამ ფარიდმა 1,800,000 დოლარი დახარჯა. თანამედროვე ტექნოლოგიური დანადგარებით აღჭურული საწარმო საათში 10 ტონა პროდუქციას აწარმოებს. პროდუქციის წარმოებისთვის ნედლეული ძირითადად ადგილობრივი ფერმერების მიერ წარმოებული მარცვლეული იქნება. ფიქრობ, ეს საწარმო მნიშვნელოვნად გააუმჯობესებს ადგილობრივი მოსახლეობის მიერ წარმოებული პროდუქციის რეალიზებას. სწორედ ეს არის ამ საწარმოს დაარსების მიზანიც. ჩვენ მაქსიმალურად ვეცდებით, რომ ქარხანა სრული დატვირთვით იმუშაოს. საწარმოში ამ ეტაპზე 25 ადამიანია დასაქმებული. ქარხნის სრული დატვირთვით ამ მოქმედების შემდეგ კი მათი რიცხვი 45-მდე გაიზრდება. წარმოების ფაზების შემცირების ან მომატების მკვეთრად გამოხატული ტენდენცია არ ფიქსირდება. ჯანდაცვის სამინისტროს კვლევების თანახმად, რომელიც 12,000 დასახლების მედიკამენტის ფასების ცვლილებას სწავლობს, 2013 წლის დასაწყისიდან დღემდე ქვეყანაში რაიმე გამოკვეთილი ტენდენცია ფასების შემცირებასთან ან მომატებასთან დაკავშირებით არ დაფიქსირებულა. დავით სერგეენკოს თქმით, ქართულ ბაზარზე შემოსვლის მსურველი ძალიან ბევრი კომპანიაა. პირველ რიგში ამისთვის მედიკამენტების ხარისხის კონტროლის მწყობრი სისტემის არსებობის საჭიროება. როგორც მინისტრი აღნიშნავს, წინააღმდეგ შემთხვევაში ქვეყნის ბაზარს იაფასიანი და უხარისხო მედიკამენტები წალეკავს და ეს მოსახლეობას სერიოზულ პრობლემებს შეუქმნის. მე შემიძლია დადასტურებულად გითხრათ, რომ 2013 წლის თებერვლიდან დღემდე რაიმე ტენდენცია შემცირების ან მომატების აი ამ მონიტორინგის ფარგლებში არ აღნიშნულა. ტენდენცია არის იგივე, ანუ ხდება და ყოველთვის ხდებოდა და მე შემიძლია მედიკამენტების სახელებიც კი მოგაწოდოთ, როდესაც გარკვეულ დასახელებაზე ფასები მცირდება, მაგრამ სხვაზე იზრდება. ეს არის ბაზრის ფლუქტუაცია და ვადასტურებ, რომ რაიმე გამოკვეთილი ტენდენცია ფასების შემცირების ან გაზდისკენ არ დაფიქსირებულა.
დევნილებისთვის ვაზიანის დასახლებაში საცხოვრებელი ბინების განაწილებისთვის აუცილებელი პროცედურა ანკეტირება მიმდინარეობს. იმ დევნილებს, რომლებსაც სურვილი აქვთ საცხოვრებელი ფართის საკუთრებაში აღნიშნულ დასახლებაში მიიღონ სპეციალური ანკეტა ლტოლვილთა სამინისტროს ქვემო ქართლის ტერიტორიულ ორგანოში უნდა შეავსონ. ანკეტებს შესაბამისი ქულები მიენიჭებათ და ყველაზე მძიმე მდგომარეობაში მყოფ ოჯახებს, რომლებიც თავიანთი მდგომარეობიდან გამომდინარე მაღალ ქულებს მიიღებენ, სამინისტროსგან საცხოვრებელი ბინა გადაეცემათ. ანალოგიური პროცედურა მიმდინარეობს რუსთავში დავით გარეჯის ქუჩაზე არსებულ ობიექტზეც. უწყების წარმომადგენლის მერაბ გოგსაძის განცხადებით, ის ოჯახები, რომლებიც საცხოვრებელი ბინით პირველად გრძელდება ანკეტირება, აპლიკაციის მიღება ვაზიანის დასახლებაში, სადაც განაწილდება 64 ბინა. ასევე გრძელდება პარალელურად რუსთავში დავით გარეჯის 4-ში შენებარე ობიექტზე მიღება აპლიკაციის ანკეტირების, სადაც განაწილდება 22 ბინა. ეს პროცესი გაგრძელდება თებერვლის შუა რიცხვებამდე, მსურველები უნდა გამოცხადონ ჩვენ ტერიტორიულ ორგანოში და ითხოვნიან შესაბამისი საბუთები. Გარდაბნის მუნიციპალიტეტში კულტურის სახლის რეაბილიტაციის პროცესი გრძელდება. სარემონტო სამუშაოები 2013 წელს დაიწყო და ამ ეტაპზე დარჩენილი ნაწილის რეკონსტრუქცია მიმდინარეობს. უახლოეს მომავალში გათბობის სისტემის დამონტაჟება და სველი წერტილების მოწესრიგებაც იგეგმება. გარდაბნის მუნიციპალიტეტის კულტურის სახლი განახლებული სახით მაყურებელს გაზაფხულზე უმასპინძლებს. რეაბილიტაციო სამუშაოების ფარგლებში არ არის ჩართული, მისაერთებელია გაზგაყვანილობის სისტემა შენობასთან, ასევე არ არის ჩართული სავენტილაციო სისტემა, რომელიც ასევე მოითხოვს გარკვეულ ცალკე დამატებით სამუშაოებს და დაფინანსებას, და არის კიდევ სველი წერტილების წყლის სისტემას მისაერთებელია. გარდაბნის მუნიციპალიტეტის შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა ცენტრს ახალი ბენეფიციარები შეემატნენ. გაჩიანის სოფლებში მცხოვრები შეზღუდული შესაძლებლობების მქონე 18 ბავშვი ფსიქოსოციალური პროგრამით უკვე სარგებლობს. ამ დროისთვის ცენტრში 45 ბენეფიციარი ირიცხება. გარდაბნის საკრებულოს გადაწყვეტილებით დავიმატეთ გაჩიანის სამი სოფლიდან 18 ბენეფიციარი, რომლებიც ჩვენს ცენტრში სრულ სერვისზე მიიღებენ მომსახურებას. ეს სოფლები არის ყარაჯალა, ახთაკლია და ყართაკლია. გარდა მაგისა, სიახლე არის ის, რომ 2014 წლიდან გარდა ფსიქოსოციალური რეაბილიტაციის პროგრამისა იწყება ადრეული პრევენციის პროგრამის განხორციელება, ანუ 0-დან 6 წლამდე ნებისმიერ მსურველს შეიძლება მოიყვანოს მისი შვილი და ადრეული პრევენციის პროგრამის ფარგლებში მიიღოს გარკვეული ტიპის მომსახურება. ცურვაში სპორტის ოსტატობის კანდიდატის ნორმატივები აკაკი ვაშაკიძის შემდეგ კიდევ ორმა რუსთაველმა მოცურავემ შეძლო. ამჯერად საუკეთესოებით თეონა ბოსტაშვილი და რუსუდან გოგინაშვილი აღმოჩნდნენ. რომელ ტურნირზე შეძლეს სპორტსმენებმა საუკეთესო შედეგების ჩვენება და როგორია მათი სამომავლო გეგმები, ნახეთ ჩვენ სიუჟეტში. 16 წლის რუსთაველი სპორტსმენი თეონა ბოსტაშვილი მოქმედ მოცურავეებს შორის ერთადერთი გოგონა გახდა, რომელმაც სპორტის ოსტატის კანდიდატის ნორმატივები შეასრულა. საცურაო აუსტონუსზე ჩატარებულ თბილისის ღია პირველობაზე მან 100 მეტრი ბრასი წუთსა და 17 წამში დაფარა და სპორტის ოსტატი გახდა. აღსანიშნავია, რომ თეონა ბოსტაშვილი საქართველოს მრავალგზის ჩემპიონი და არაერთი საერთაშორისო ტურნირის გამარჯვებულია. მოცურავე 100 მეტრ ბრასი დავფარე წუთი 17:59 მინუტში და შევასრულე სპორტის ოსტატობის ნორმატივი. პირველი გოგონა ვიყავი, რომელმაც დღესდღეობით საქართველოს შეასრულა სპორტის ოსტატის კანდიდატი. ძალიან გამიხარდა. რუსუდან გოგინაშვილმა სპორტის ოსტატის კანდიდატის ნორმატივები უკრაინის საერთაშორისო ტურნირზე შეასრულა. მან 200 კომპლექსი 2 წუთსა და 25 წამში დაფარა. აღსანიშნავია, რომ რუსუდან გოგინაშვილი 2015 წლის ევროპის ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალის ნაკრებიდან პირველი მოცურავეა, რომელმაც ეს წოდება მიიღო. გოგინაშვილი 2013 წლის ეიოფის გუნდის საუკეთესო მოცურავეც გახდა. კომპლექსი და 200 მეტრე კომპლექსი. შევასრულე 200 მეტრე კომპლექსი 200 მეტრე ბრასში, კანდიდატის სპორტის ოსტატობის კანდიდატი, ძალიან მიხარია, რომ ის ნორმატივი შეასრულა. საქართველოში არის ორი სპორტის ოსტატობის კანდიდატის ნორმატივის მფლობელი გოგონა.
ეს ორი გოგონა გახლავთ, რუსთაველი მოცურავეები, რუსთან გოგინაშვილი და თეონა ბოსტაშვილი. ვებზადებით ზამთრის საქართველოს ჩემპიონატისთვის და მზადებაში არიან ბავშვები, კარგ შედეგებს ველოდებით. რუსთაველმა მოცურავეებმა თეონა ბოსტაშვილმა და რუსთან გოგინაშვილმა მზადება მორიგი ჩემპიონატისთვის დაიწყეს, რომელიც თვის ბოლოს გაიმართება. Დღეს რუსთავის ქიმიკოს და სპორტულ კომპლექსში კალათბურთში საქართველოს დამსახურებული მწვრთნელის ოთარ ხმელიძის სახელობის ტურნირი დაიწყო. შეჯიბრის პირველ დღეს 4 შეხვედრა გაიმართა. ხვალკი ტურნირის კიდევ 4 თამაში შედგება. ჩემპიონატი 2002-2003 წლებში დაბადებულ კალათბურთელებს შორის მიმდინარეობს, სადაც მონაწილეობას 8 გუნდი იღებს. ოთარ ხმელიძის სახელობის ტურნირის რიგით მესამე გამარჯვებული 9 თებერვალს გამოვლინდება. Წელს მინდოდა, მაგრამ სხვადასხვა მიზეზების გამო არ გამოგვივიდა, რომ საერთაშორისო ტურნირებში ჩაგვესვა. მომავალ წელს ალბათ იქნება ამის საშუალება და დავპატიჟებ სხვადასხვა ქვეყნებიდან გუნდებს და ანუ უკვე საერთაშორისო სახეს მიიღებს ეს ტურნირი. მე ვთვლი, რომ აუცილებელია ამ ადამიანის მიმართ უფრო მეტი პატივისცემის გამოხატვა, იმიტომ რომ ბატონმა ოთარმა არა მარტო რუსთავის კალათბურთისთვის, მე ვთვლი, რომ საქართველოს კალათბურთისთვის ძალიან დიდი შრომა გასწია. რუსთავი დიდი საკალათბურთო ტრადიციების ქალაქია, რაც ოთარი ხმელიძის ძალიან დიდი დამსახურებაა და აქედან გამომდინარე თითოეულ რუსთაველი ამაყია იმით, როცა ოთარი ხმელიძის სახელობის ტურნირზე იღებს მონაწილეობას რა. მეც მისი ერთ-ერთი აღზრდილი კალათბურთელი გახლავარ და დღეს უკვე მაქვს წილათის ბედნიერება, რომ მის სახელობის ტურნირში მივიღო მონაწილეობა. პირველთვის ოთარ ხმელიძის სახელობის საკალათბურთო ტურნირში მონაწილეობას მედია ჩემი გუნდი, ჩემ გუნდს ვასახელებ. შინაგან საქმეთა სამინისტრო, ცენტრალური კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტისა და თბილისის პროკურატურის თანამშრომლებმა ერთობლივად ჩატარებული საგამოძიებო ოპერატიული ღონისძიებების შედეგად 2003 წელს ჩადენილი ყაჩაღობის ბრალდებით ორგანიზებული დანაშაულებრივი ჯგუფის წევრები დააკავეს. გამოძიებამ დაადგინა, რომ მინდია არაბულმა განიზრახა თავისი მეგობრის, დავით ჩხეიძის კუთვნილ დიდი ოდენობით თანხას მართლსაწინააღმდეგოდ დაუფლებოდა. გამოძიება დიდი ოდენობით თანხის მართლსაწინააღმდეგო მისაკუთრების მიზნით ჯგუფურად ჩადენილი ყაჩაღობის ფაქტზე მიმდინარეობს. გამოძიებამ დაადგინა, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს საზღვაო პოლიციის დეპარტამენტის მეშვიდე სამართლოს უფროსმა მინდია არაბულმა 2003 წელს განიზრახა თავისი მეგობრის დავით ჩხეიძის კუთვნილ დიდი ოდენობით თანხას მართლსაწინააღმდეგოდ დაუფლებოდა. ამისთვის იგი დაუკავშირდა სამ თანამზრახველს, მათ დანაშაულებრივი განზრახვა გაანდო და შესთავაზა, რომ ყაჩაღურად თავს დასხმონდნენ იმჟამინდელი შინაგან საქმეთა სამინისტროს სასაზღვრო ჯარების დეპარტამენტის საკადრო რესურსების სამართლოს უფროსის მოვალეობის შემსრულებელ დავით ჩხეიძეს. დაუფლებოდნენ მის კუთვნილ ფულს და შემდეგ გაენაწილებიდნენ თანხა ერთმანეთში, რასაც ისინი დათანხმდნენ. გამოძიებამ ასევე დაადგინა, რომ მინდია არაბულმა თანამზრახველებს შეატყობინა, რა დროს და რა ადგილას იქნებოდა დავით ჩხეიძე, რომელსაც თან ექნებოდა დიდი ოდენობით თანხა. 2003 წლის 3 დეკემბერს მინდია არაბულის დავალებით მისი სამი თანამზრახველი ერთ-ერთი საცხოვრებელი სახლის სადარბაზოში ყაჩაღურად თავს დაესხა დავით ჩხეიძეს. შემთხვევა შეესწრო საქართველოს იმჟამინდელი სახელმწიფო უშიშროების თანამშრომელი ირაკლი ბასილაშვილი. თავდასხმელებმა ცესასოლი იარაღის მუქარი დავით ჩხეიძეს $25,000, ხოლო ირაკლი ბასილაშვილს ბერეტას ტიპის პისტოლეტი გასტაცეს. დაყაჩაღებისას ერთ-ერთმა მათგანმა ცესასოლი იარაღიდან ერთი გასტროლით სასიკვდილო ჭრილობა მიაყენა ბასილაშვილს, რომელიც საავადმყოფოში მიყვანამდე გარდაიცვალა. ბრალდებულები შემთხვევის ადგილიდან მიიმალნენ. შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებმა ოპერატიული ინფორმაციის საფუძველზე ჩატარებული სამძებრო და საგამოძიებო მოქმედებების შედეგად მოქალაქეს ცეცხლსასროლი იარაღისა და საბრძოლო მასალის მართლსაწინააღმდეგო შეძენა შენახვის, დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების უკანონო შეძენა შენახვის და გასაღების ბრალდებით, ხოლო 1985 წელს დაბადებული პირი ნარკოტიკული საშუალების უკანონო შეძენა შენახვის ბრალდებით ბათუმში დააკავეს. გამოძიება დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების უკანონო შეძენა შენახვისა და ნარკოტიკული საშუალების გასაღების ფაქტზე მიმდინარეობს. სამართლდამცავებმა ჩატარებული ოპერატიულ სამძებრო და საგამოძიებო მოქმედებების შედეგად განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების უკანონო შეძენა შენახვის ბრალდებით მოქალაქე დააკავეს. სამართლდამცველებმა დაკავებულის პირადი ჩხრეკისას 0.73 მიასადი გრამი ნარკოტიკული საშუალება ამოიღეს, რომელიც ექსპერტიზის დასკვნით 0.3 მიათედი გრამ ჰეროინს შეიცავდა. ნარკოლოგიური შემოწმებით ბრალდებულს ოპიუმის ჯგუფის ნარკოტიკული საშუალების მოხმარების ფაქტი დაუდგინდა. დაკავებული აღიარებს ჩადენილ დანაშაულს გამოძიება განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების უკანონო შეძენა შენახვის ფაქტზე მიმდინარეობს.
თავდაცვის სამინისტროში სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლებთან მორიგი შეხვედრა გაიმართა. შეხვედრის მიზანი საქართველოს თავდაცვის შესახებ კანონ პროექტის განხილვა იყო. თავდაცვის მინისტრის მოადგილეებმა მიხეილ დარჩიაშვილმა და თამარ ქაროსანიძემ არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებისა და დამოუკიდებელი ექსპერტებისგან კანონ პროექტის შესახებ რეკომენდაციები და შენიშვნები მოისმინეს. Samokalko sektoris წარმომადგენლებმა წინასწარ წერილობით წარმოადგინეს თავიანთი მოსაზრებები კანონ პროექტზე, რომელიც დღევანდელ შეხვედრაზე იქნა განხილული. Ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი კანონი, რომელიც არეგულირებს საქართველოს თავდაცვის სისტემას, თავდაცვის დაგეგმვას, ასევე საზღვრავს საქართველოს პარლამენტის, მთავრობის, პრეზიდენტის უფლებებს და მოვალეობებს თავდაცვის სფეროში. ჩვენ მივიღეთ ძალზედ მნიშვნელოვანი და ფასეული რეკომენდაციები არასამთავრობო სექტორის წარმომადგენელთა მხრიდან, რასაც ფიქრობთ მაქსიმალურად შევეცდებით, რომ გავითვალისწინოთ. საქართველოს თავდაცვის სამინისტრო აწარმოებს ძალზედ ინკლუზიურ პროცესს, როდესაც საკითხი ეხება ასეთ მნიშვნელოვან კანონებს თუ სტრატეგიულ დოკუმენტებს. აღნიშნული მიდგომა, რა თქმა უნდა, ჩვენი მხრიდან ასევე გაგრძელდება. ჩვენ ზოგადად ძალიან დიდ მნიშვნელობას ვანიჭებთ ესეთ დისკუსიებს არასამთავრობო ორგანიზაციებთან, იმიტომ რომ მათგან ვიღებთ ძალიან საჭირო, საინტერესო რეკომენდაციებს იმის შესახებ, როგორ შეიძლება რომ უკეთესად დარეგულირდეს თავდაცვის სფერო და როგორ შეიძლება რომ უკეთესად დაიგეგმოს და განხორციელდეს რეფორმები თავდაცვის სისტემაში. ჩვენი შენიშვნებდა რეკომენდაციები მაქსიმალურად იქნა გათვალისწინებული და რაც თავარია, ჩვენ მუშაობის შედეგი დღევანდელ სიტუაციაში ფიქრობ საკმაოდ კარგი არის. ეს არსებობს გარკვეული შენიშვნა, რომელიც და ამ კონკრეტულ კანონისგან დამოუკიდებელი არის, ვფიქრობ, ეს შენიშვნაც გათვალისწინებული იქნება, საბოლოო ჯამში ჩვენ მივიღოთ იმ კანონს, რომელიც უზრუნველყოფს ქვეყნის თავდაცვის უნარიანობის გამტკიცებას. Პატიმრობის კოდექსში შესატანი ცვლილებები უნდა დაკონკრეტდეს. სახალხო დამცველი მიიჩნევს, რომ პატიმრობის შესახებ კანონში კონკრეტულად უნდა გაიწეროს, თუ რა შემთხვევაშია დასაშვები სპეცსაშუალებების გამოყენება. Როგორც ომბუდსმენმა აღნიშნა, ამ საკითხზე საშალ აღსრულების სამინისტროსთვის სახალხო დამცველის პოზიცია მისაღებია და რეკომენდაციების უმეტესი ნაწილი გათვალისწინებულიც იქნება. მთავრობის მიერ ინიცირებული კანონ პროექტის თანახმად პატიმრებთან გამოსაყენებელი სპეცსაშუალებათა სია ფართოვდება. Საშალ აღსრულების პრობაციისა და იურიდიული დახმარების ჩვენი შენიშვნები გამოიხატებოდა რამდენიმე სპეცსაშუალებასთან დაკავშირებით, ისე როგორც მაგალითად ხუთავ ჰაირებთან დაკავშირებით იყო საუბარი, წიწაკის გასთან დაკავშირებით, რომლის გამოყენებაც ჩვენი რეკომენდაციით დახურულ სივრცეში არ შეიძლება. ასევე იყო საუბარი სხვა სპეცსაშუალებებზე, რომლის გამოყენებაც რა თქმა უნდა არ შესაძლებელი, მაგრამ კანონ პროექტში არ იყო დეტალურად გაწერილი, თუ რა გარემოებების დროს იყო შესაძლებელი მსგავსი საშუალებების გამოყენება. სწორედ ჩვენი რეკომენდაცია მდგომარეობს შემდეგში, რომ კანონში იყოს აბსოლუტურად ყველაფერი დეტალურად გაწერილი, იმისათვის რომ არ დარჩეს შესაძლებლობა რაიმე თვითნებობის. ძალიან ბევრი ჩვენი რეკომენდაცია არის მისაღები და გათვალისწინებული და ჩვენ ქონდა ასევე საუბრები საშალ აღსრულების სამინისტროსთან, მათთვის მისაღები არის ჩვენი პოზიცია. სარკინიგზო კატასტროფა რუსეთში, ავარიის შედეგად 32 ვაგონი, რომელშიც ადვილად დაალებადი სითხე იყო მოთავსებული, ლიანდაგიდან გადავიდა და ცეცხლი წაეკიდა. შექმნილი მდგომარეობის გამო სახიფათო ზონიდან 495 ადამიანის ევაკუაცია უკვე განხორციელდა. ადგილზე ამდრომდე მუშაობენ მაშველები და მეხანძრეები. ავარიას მსხვერპლი არ მოჰყოლია, მიზეზებს კი სპეციალური კომისია ადგენს. Სოჭის ოლიმპიადაზე დასასწრებად სავარაუდოდ 40-მდე ქვეყნის ლიდერი ჩავა, მათ შორის სერბეთის, ხორვატიის, მონტენეგროსა და საბერძნეთის პირველი პირები. გავრცელდა ინფორმაცია, რომ სოჭში ჩასვლას გეგმავს უკრაინის პრეზიდენტიც. მიწვეულ სტუმრებს ვლადიმერ პუტინის სანატორიუმ რუსში უმასპინძლებს. რაც შეეხება ქართულ დელეგაციას, ოლიმპიადას 21 კაციანი ჯგუფი დაესწრება. ნეაპოლში ქვეყნის ერთ-ერთ ყველაზე საშიშ კრიმინალად გამოცხადებული მაფიის ბოსი დააკავეს. 23 წლის მარიო რიჩიო, რომელიც კრიმინალურ წრეში მარიანოს ზედმეტ სახელით არის ცნობილი, იტალიის ყველაზე საშიშ მაფიოსთა სიაში შედის. რიჩიო 2011 წლიდან არის მიმალვაში, დაუსწრებლად მას 16 წლიანი პატიმრობა ჰქონდა მისჯილი. სარკინიგზო კატასტროფა უკრაინაში. ერთმანეთს მატარებელი და ავტობუსი შეეჯახა, სადაც 13 ადამიანი ემსხვერპლა. გავრცელებული ცნობით, ავტობუსმა რელსები ამკრძალავ ნიშანთან გადაკვეთა, რასაც შემთხვევა მოჰყვა. სამართლა დამცავების განცხადებით, ავტობუსის მძღოლმა გამაფრთხილებელ ნიშნებს ყურადღება არ მიაქცია. შემთხვევა რუსეთის საზღვართან ახლოს მდებარე ოლქში მოხდა. ახლა კი ვნახოთ, როგორია მინდია მოსალოდნელი ხვალ ჩვენს რეგიონში.
წალკაში ნავარაუდებია დღისით პლუს 1 ღამით მინუს 8 გრადუსი ყინვა. თეთრ წყაროში დღისით პლუს 2 ღამით მინუს 5 გრადუსი ყინვა იქნება. თბილისში დაფიქსირდება დღისით 0 ღამით მინუს 12 გრადუსი. ბოლნისში მოსალოდნელია დღისით პლუს 6 ღამით მინუს 6 გრადუსი ყინვა. მარნეულში დღისით პლუს 7 ღამით მინუს 4 გრადუსი. თბილისში დაფიქსირდება დღისით 7 ღამით მინუს 4 გრადუსი. Კარდაბაში მოსალოდნელია დღისით პლუს 6 ღამით მინუს 4, ხოლო ჩვენს ქალაქში დღისით პლუს 6 ღამით მინუს 4 გრადუსი ყინვა იქნება. მე კი ამით მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით ნახვამდის.